კაროჩე, ყველაზე მდიდარი ხალხი არიან ლოთები, მძღოლები და მწეველები. რამდენიც არ უნდა უმატო ფასებს, მაინც სვამენ, ეწევიან და დადიან მანქანებით. ვერ ვიტან ადამიანებს, რომლებსაც გონიათ, რომ საუკეთესოები არიან. საუკეთესო ხო მე ვარ. კაროჩე, სამყარო კარგავს გენიოსებს. აინშტაინი მოკვდა, ტესლა მოკვდა. ამ ბოლო დროს მეც რაღაც წნევები მაწუხებს, რა გეშველებათ არ ვიცი. როცა ადამიანი კვდება, ის ვერაფერს ვერ გრძნობს, მხოლოდ ცოცხლები არიან ცუდად მის გამო. იგივე სიტუაციაა, როცა ადამიანი დებილია. მე ხშირად ჩემ თავს ველაპარაკები, რადგან მე ვარ ერთადერთი ადამიანი, ვისი პასუხებიც მომწონს. არ დაკარგო დრო იმ ადამიანებზე, ვისი სისხლიც თქვენსაზე არ მიდის. ვაიდა უცებ გადასხმა დაგჭირდეს. ფული უნდა დაახარჯო საყვარელ ადამიანს. ამიტომ, ჩემ თავს ყველაფერს ვყიდულობ. კაროჩე, ძალიან მეშინოდა, პარაშუტით გადმოხტომის, ამიტომ გადმოვხტი მის გარეშე. კაროჩე, თუ ადამიანს არ შეუძლია კბილები ენას დააჭიროს, მაშინ კბილები არ ჭირდება. კაროჩე, გუშინ დამხვდნენ ოთხნი ქუჩაში ტელეფონს მართმევდნენ. ახლა მე ხუთი მობილური მაქვს. კაროჩე, გუშინ ღამე მივდიოდი, ქუჩაში წინ გოგონა მიდიოდა, უცებ აუჩქარა სიარულს, მეც აუჩქარე. მერე გაიქცა, მეც გავიქეცი, დაიწყო ყვირილი. მეც დავიწყე ყვირილი. ვერ გავიგე ვის გაურბოდით, მაგრამ ძალიან შემეშინდა. თუ შეგაფურთხეს, ზურგიდან ესე იგი მის წინ ხარ. როცა მინდა, რამე ჭკვიანური მოვისმინო, ვიწყებ ლაპარაკს. კაროჩე, ერთხელ აივანზე ხალათით ვარჯიშობდი, ასე გაჩნდა კარატე. კაროჩე, თუ გასასვლელს ვერ პოულობ, ეძებე შესასვლელი. კაროჩე, თვრალი კაცი არ ვარდება ძირს, ის უბრალოდ თავს ესხმის იატაკს. არ არსებობს გამოუსადეგარი ნივთები. არსებობს პატარა აივანი. კორუფციასთან ბრძოლა სპორტული თევზაობის პონტია. დაიჭერ, შეათვალიერებ, გაუშვებ. ალკოჰოლი არ გეხმარება პასუხების მოფიქრებაში. ის გეხმარება კითხვის დავიწყებაში.